მოგესალმებით. მე გახლავართ გიამორღოლია. დღეს ჩვენ გავეცნობთ ვაჟაბშაველას, როგორც პუბლიცისტს და ვისაუბრებთ მის შესანიშნავ წერილზე, რომელსაც ჰქვია კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი. ეს წერილი დაიწერა 1905 წელს. გახსოვთ არა რა დრო ესა? ეს არის რუსეთის პირველი რევოლუციის დრო, როდესაც რუსეთის იმპერია აირდაირია და გაჩნდა თვალსაზრისი, უფრო სწორად უკვე გაჩენილი იყო, მაგრამ მომძლავდა ასეთი თვალსაზრისი, რომ დასრულდა დრო ნაციონალური სახელმწიფოებისა, დასრულდა დრო ადამიანისა, რომელიც არ იდენტიფიცირებული გარკვეულ ერთან და მოვიდა დრო იმ ადამიანებისა, რომლებიც ერთიან ბედნიერ სამყაროს შექმნიან та რომლებიც იქნებაან космоპოლიტები. რას ნიშნავს? космоპოლიტიზმი რას ნიშნავს? космоპოლიტი. უორილიარ ბერძნული ცველი ბერძნული სიტყვა космоსიც და პოლისიც. космоსი ნიშნავს სამყაროს, პოლისი ნიშნავს ქალაქს. მოკლედ სამყაროს მოქალაქეობას გამოხატავს ეს ცნება космоპოლიტიზმი. დავაჟებს შეილას წერილის სათაურის მეორე სიყვა რა არის? ეს ალბათ საყოვლთო ცნობილია. პატრიოტიზმი, პატრიოტობა, ეს არის სამშობლოს სიყარული. განცდა შენი სამშობლოსში, შენი სამშობლოსი შენს გონებაში, შენს გულსა და შენს ქცევაში. უპირისპირდება თუ არა ეს ორი ცნება ერთმანეთს? ძალიან საინტერესო ამბავი გახლავთ ეს. მაგალითად, ისეთი დიდი მოაზროვნე, როგორიც არის ერაზმ როტერდამელი, ამბობდა პირდაპირაც ხადებდა, "ჩემი სამშობლო იქ არის, სადაც ჩემი ბიბლიოთეკაა". რასნიშნავს ეს? როგორი შეიძლება გავიგოთ ეს ნათქვამი? ნუთუ შენი სამშობლო ის არის, სადაც შენ კარგად გრძნობ თავს? садат содержиа шენი фикри и фикро садат содержиа шენი грдзноба и грдзно садат содержиа сакутари тави гамохато в асетшемтховаши мртлац теле самқаро შეიძლება икцес шен самшоблот да шенам самқарос мокхалаке гамохвиде имитомром шენი фикрис фикри шენი грдзнобис грдзноба да амquelaрис гамохатвац გაცმარო თქოს ყველგან შეიძლება მაგრამ არის თუ არა ეს მართალი ამ ქვეყნად ძალიან ბევრი ადამიანი სწ XORობს რომელიც თქვენ გეთქვით რომ ეს მართალი არ არის და ის რასაც სამშობლო შეგრძნება ქვია გაცილებით უფრო რეალურია და გაცილებით მაღლად გას image რასაც ქვია თელის სამყაროს მოქალაქეობის შეგრძნება модით ამ კონტექსტში ვახსენოთ კიდევ ერთი ცნება სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ წერილის განხილვაზე ეს ცნება გახლავთ გლობალიზაცია და დღეს ძალიან პოპულარული ცნება გლობალიზმი რაც გამოხატავს გლობალიზაცია რაც გამოხატავს ეს არის ერთიანი სამყაროს იდეა ამ ერთიანობის კოლგის ქვეშ იგიulis ხმება рогордс პოლიტიკა, ისე ეკონომიკა, ისე კულტურა და ისე ყოფა. რასნიშნავს ის, რომ თალამედროვე სამყაროში თითქმის ყველგან დედამიწის ნებისმიერ წერტილში ადამიანები ერთსა და იმავე ფილმებს უყურებენ. ერთი და იგივე სიმღერები მოსწონთ. თითქოს მოხდა ისე, რომ ადამიანთა გემოვნება და ფიქრის კულტურა а рам холот даухловда ертманец арамэт гауигивда кидетс ертманец ме чеми сгавси адамяни შეიძლება випово ахо виповичэм квегадаши შეიძლება випово европашиц америкашиц африкашиц азияшиц quelcon ам твитпринавэ макидэ висэшшамоклес манзили да дро просамқаро თითქოს მართლაც ერთ პატარა სახლს და ემსგავსა და ამ სახლის небеისმიერ ბინადან ჩვენ შეგვიძლია ყოველ წამიერი ურთიერთობა გქონდეს და რა არის ამაში чуდი არც არაფერი კაცმარო თქواس მაგრამ თუ ეს ერთიანობა ара მრავალფეროვნების ჰარმონიას арамет маниვენიリ rebel გამაერთიანებელ. მოდი დავამატოთ განსაზღვრება. ცუდად გამაერთიანებელ პათოსს გამოხატავს და ნიშნავს, მაშინ ეს უკვე პრობლემა და ამაზე მეანიშნებს სწორედ ა ვარჟაბშაველა. მაგალითად ა ანტიგლობალისტები, რომლებიც ხანდახან გამოდიან ხოლმე და დემონსტრაციებს აწყობენ თალავედროვს სოფლიოში, განსაკუთრებით zlieri sakhamtzipoebis metalurbebe metalurbe ro ikribebian kholme ai mashin da ik ai senis soret aseti tipis naklovanebebe zemianishneben rom me globalizatsiya mishlis khels rom davche imat vints vi da rats var mishlis khels rom chemirabulebebi shevinakho pativi vtsemat chem traditsiebi gamovkhatod da pativi mivago mat aselaparakobenisini da vinaris მართალი. აი ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად დაიწერა სწორედ ეს წერილი. მოდი წავიკითხოთ პირველი ფრაზა. პირველი წირე ნაწილი ამ წერილისა, რომელშიც ვაჟა ფშაველა ერთმანეთს არ ოპირისპირებს კოსმოპოლიტიზმსა და პატრიოტიზმს. აი ნახეთ რას ამბობს ვაჟა ფშაველა. ზოგს გონია, რომ ნამდვილი პატრიოტიზმი ეცინააღმდგება კოსმოპოლიტიზმს. მაგრამ ეს შეცდომაა. ყოველი ნამდვილი პატრიოტი, კოსმოპოლიტია, ისე როგორც ყოველი გონიერი კოსმოპოლიტი და არაჩვენებური ფჩხილებში უცერი ეს პატრიოტია. მოდი გავმარტოთ ეს. რა რატომ ჩაწერა ფჩხილებში ვაჟაფშაველამ ეს? მაგრამ არაჩვენებურიო. რას გულისხმობს ამაში? იმას გულისხმობს, რომ ხანდახან ჩვენ ქართველებს მოგწონს მხოლოდ ამხედურობა. ხანდახან ავიტაცებ ხოლმე რაღაცა იდეას და მაინც და მაინც კარგად არ ვაცნობიერებ ხოლმე იმას, რა შედეგი შეიძლება მოხდეს ამ იდეის ცხოვრაში, სრულ გატარებას, სრულ რეალიზებას. ვაჟაბ შეიძლება ჩვენ გვეუბნება, რომ ეს ორი ცნება ერთმანეთს არ უნდა დაუპირისპიროს გონიერმა ადამიანმა. კი, მაგრამ ყოლ ამ მткиცებულებას, ყოლ ამ მткиცებას უпро სწორად შიirdeba argumenti. Ra argumentia kwažapšavelas. Ai nachet ras ambopsis. Romeli adamiani ts tavis ersem saxureba, ketil goniera da tstilops, tavisi samshoblo agamaaglos, gonebriv, konebriv da zneobriv, amitis umzadeps tels katsobriobas sauketeso ts'evrebs, sauketeso megobars, khels utsqops mteli katsobriobis <muchosimus> ganvitarebas. <muchosimus> კეთილდღეობას თუ მთელის ერის განვითარებისათვის საჭირო კერძო ადამიანთა აღზრდა, აგრეთვე ფალკე ერების აღზრდა საჭირო, რათა კაცობრიობა წარმოადგენდეს განვითარებულს ჯგუფსა. მაგრამ დაგაკვირდით რას ქეობნა ჩვენ ვაჟაფშაველა. ყოველი ადამიანი, ჯერ დაوانებო თავის თავისი ქვეყნისტვის ირჯება ის თუ მციანათ კაცობრიობისთვის, სამთავარ რაღაცას განასახიერებს. პირველი, ეს არის გონებრივი განვითარება, ინტელექტი. მეორე, ეს არის კონებრივი განზომილება, ანუ ეკონომიკა და მესამე, ეს არის ზნეობრივი განზომილება, ანუ ის პრინციპები, რომლთა ჩვენ სწخورობთ და რომლებიც ისტორიულად ჩამოყალიბებულნი აგვარებენ ჩვენს ურთიერთობებს ერთმანეთში ისე რომ არც ერთმა ჩვენგანმა საკუთარი ღირსება არ დაკარგოს. დანარჩენი ნებისმიერი საქციელი შედა ზნეობის საზღურებს და ადამიანური ღირსების საზღურებსაც. ძალიან საინტერესო თარგმელს სვაჟობ შაველა ამ წერილში თავის მსჯელობას. ის გვეუბნება რომ გენიოსები ეროვნულობით ან ეროვნულით მიდიან საყოველთაოსთან ანუ კოსმოსურთან გენიოს სამბოზა ფშაველა როგორც პიროვნებას ინდივიდს აქვს საკუთარი სამშობლო საყარელი სათაყვანებელი ხოლო მის ნაწარმოებს არა ვინაიდან იგი მთელი კაცობრიობის კუთვნილება როგორც მეცნიერება მეცნიერება და გენიოსები გვხსნიან გზას კოსმოპოლიტიზმისკენ მაგრამ ხოლოდ პატრიოტიზმის ნაციონალიზმის მეოხებით ჩვენ ცოტა დაკურჭადა უმთავრესთაგანი დაკურჭეს უთქმელი ვაჟაფშაველა ცოტა იდეალისტურად ჩემი აზრით უყურებს სამყაროს განვითარებას და მას კაცობრიობის პრობლემათاგან აი მოუცილებელ პრობლემათاგან გათავისუფლების პანაცეად აღიქვამს რაც უფრო ვითარდება სამყარო მიტოღプロ მეტი შანსი აქვს მას რომ ეს პრობლემები გადასცალოს. ნახეთ რა გვეუბნება. განავითარეთ ყოველი ერი ქამდის რომ კარგად ესმოდეს თავისი ეკონომიკური, პოლიტიკური მდგომარეობა, თავისი სოციალური ყოფის ავკარგი. მოსპეთ დღევანდელი ეკონომიკური უღმართობა და უეჭველია машин მოისპობა, ერთისაგან მეორის ჩასანთკმელად მის Strafeba, ერთმანეთის რბევა ომები რომელიც დღეს გამეფებულია დედამიწის ზურგზე. აა დაფიქრდით აბა ამაზე. დაეთანხმებით თუ არა ვაჟაფშაველას? აქვს კაცობრიობას შესაძლებლობა, რომ მართლა ისე განავითაროს თავისი გონებაც, გულიც, წარმოდგენებით რომ ყველა ის პრობლემა მოსფოს რაც დღეს მართლაც ჩამსკაცობრიობას არა მარტო მაშინ როდესაც ეს წერილი იწერებოდა 100-ზე მეტი წელი გავიდა იმის მერე არამედ ახლაც და مين დაგითხრათ რომ ვაჟა ფშაველა პირდაპირ გეოვნებდა ჩვენ რომ ვერ წარმოუდგენია და მეანი რომlistvisats სამშობლო ძირფასი არ შეიძლება იყოს ის ამბობს რომ პატრიოტიზმი упро гулис саქმეა და კოსმოპოლიტიზმი უფრო გონებისა სად გაგონილა მე ბატონო ვაჟა შეიძლება მოკრძალებით შევკადროთ მას რომ გონება და გული ერთი გზით დადიოდნენ მაგრამ ვაჟავ შაველამ ჩვენზე უკეთესად იცის რომ ეს ოდინდელი ოცნება არის კაცობრიობისა როგორ თქვა გახსოვთ சாலომონ ბრძენმა გონიერი გული მეტრე ჩემმა რუსთველმა გამოიხრა ეს ვეფხისტყაოსანი გონიერი გული ნეტავი როდის შერიგდებიან გული და გონება ადამიანში საზოგადოებაში სამყაროში ეს გეაოცნებება ჩვენ ყველას ერთად მაგრამ ჯერჯერობით სამწუხაროდ განვითარების ამ დონეს ადამიანმა ვერ მიაღწია ბოლოს ვაჟაბშაველა ამბობს რომ ის ვინც მტრობს საკუთარ ქვეყანას ესმ ტროპს კაცობრიობასაც ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი თეზისი ამ წერილისა და ჩვენ რასაკვირველია უნდა კარგად გავიაზროთ ის არგუმენტები თუ რატომ ხდება ასე. მოდი დავიტოვოთ ეს არსებით საფიქრალად კიდევ ერთხელ გულდასმით წავიკითხოთ ვაჟა ფშაველას პუბლიცისტური წერილი ოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი დავფიქრდეთ გონიერულზე დავფიქრდეთ იმ არგუმენტებზე რომ შესაძ ჩვენ გვესაუბრება ვაჟაბშაველა და ჩვენ თვითონაც გამოვიტანოთ დასკვნა ჩვენი პიროვნული დასკვნა რისი გვჯერა ჩვენ რომ ეს ორი ცნება ეწინააღმდეგება ერთმანეთს თუ მეორე რაღაცის გვჯერა რომ კოსმოსისმოქალაკეობა სამყაროსმოქალაკეობა არ შეიძლება ეცინა აღმდეგებოდეს საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობას და პირიქით ჩვენ მუდამ ვეძებთ ჰარმონიას მუდამ ვეძებთ ბედნიერებას ბედნიერებისთვის არის ადამიანი გაჩენილი ამ ქვეყანაზე და ბედნიერების უფლების რეალიზების შესაძლებლობა აქვს ადამიანს სხვა საკმე ამ უფლებას როგორ გამოიყენებს თვითოლი ჩვენგანი ბევრ კითხას უსვამს ეს წერილი ვეცადოთ რომ მათზე პასუხები მოვძებნოთ მომავალ შეხვედრამდე<em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em><em></em>